26 მაისს საქართველოში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. ზუსტად 100 წლის წინ 1918 წლის 26 მაისს თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ, რომლის დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებმა ცნეს, არსებობა არასრული 3 წლის თავზე საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ შეწყვიტა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს შეძლო. დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მთავრობა მასშტაბური პროგრამის განხორციელებას როგორც დედაქალაქში, ასევე საქართველოს რეგიონებში გეგმავს. ფოთიც აქტიურად ემზადება ამ დღის მასშტაბურად აღსანიშნავად. როგორც ყველასათვის ცნობილია, 2018 წელი გახლავთ საიუბილეო წელი, საქართველოს პირველი რესპუბლიკის გამოცხადებიდან უკვე 100 წელი გავიდა და ჩვენს ერს და მსოფლიოს აქვს იმის საშუალება, რომ აღნიშნოს სწორედ ამ დღიდან 100 წლის გასვლა. ჩვენ სახელმწიფოში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით აღინიშნება ეს მნიშვნელოვანი მოვლენა. 26 მაისს მთელი საქართველოს მასშტაბით არაერთი ღონისძიება დაგეგმილი, მაგრამ აღსანიშნავი და სასიხარულოა ის, რომ საქართველოს 8 ქალაქში, მათ შორის ქალაქ ფოთში, ეს მოვლენა განსაკუთრებით აღინიშნება და საკმაოდ მასშტაბური იქნება აღნიშნული მნიშვნელოვანი თარიღის ზეიმი. დილიდან არაერთი მნიშვნელოვანი და საინტერესო ღონისძიება დაიწყება, როგორც სპორტული ღონისძიებები, ველომარათონი, გარბენი, აღმაშენებლის გამზირზე, ასევე ეს იქნება სხვადასხვა კულტურული პროგრამა, გამოფენები ცენტრალური პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე. მთლიანად აღნიშნული ტერიტორია იქნება გადაკეტილი მანქანებისთვის და მხოლოდ ფეხით შეიძლება მოძრაობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ამ დღის აღნიშვნაში ჩვენ გვიერთდება და ორგანიზებას უწევს, რა თქმა უნდა, საქართველოს პრემიერ-მინისტრის აპარატი, ასევე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, რომელიც მთლიანად იქნება ქალაქ ფოთში წარმოდგენილი, ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროფესიული კოლეჯების ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენები და ძალიან საინტერესო ექსპოზიციები იქნება წარმოდგენილი. ასევე უნდა აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ მნიშვნელოვანი კულტურულად ძალიან დატვირთული იქნება 26 მაისი და დილიდან თავარ სცენაზე, რომელიც იუსტიციის სახლის წინ განთავსდება, არაერთ საინტერესო შემსრულებელს იხილავს ჩვენი თანაქალაქელები და ქალაქის სტუმრები. ფოთში სადღესასწაულო ღონისძიებები 10 საათიდან დაიწყება და 8:30-ზე გალა კონცერტი და გრანდიოზული ფოიერვერკი დასრულდება.